მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ოქროს ვორბალი. ასე თემაზე მოდით განვიხილოთ, გადავხედოთ ერთი როგორი იქნება მიმდინარე კვირა, ხო? ვიღაცა საინტერესებს, რაღაცა ნაბიჯების გადადგმას სურს, როგორი იქნება ესა თუ ის საკითხი, რას მიიღებთ ამა თუ იმ ნაბიჯის გადადგმით და ასე შემდეგ. ზოგადად როგორი იქნება ეს კვირა, მიმდინარე კვირა, რომელიც დადგა დღეს. პირადი საკითხები, ვისაც აინტერესებს, ვნახოთ, შევეკითხოთ მიმდინარე კვირა და თქვენი პირადი საკითხები. ამ პირად საკითხებში იგულისხმება კონკრეტული პიროვნება, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, მასთან შერიგება, მისი დაბრუნება, ბოლოს რომ იკამათეთ ან იჩხუბეთ, რა გაგრძელება ექნება ამას, დაივიწყებ, შეგირიგდებათ თუ არა და ასე შემდეგ. პირადი ურთიერთობა. ვნახოთ პირველი შეკითხვა, მიმდინარე კვირა და თქვენი დიალოგი, თქვენი შეხვედრა და თქვენი ურთიერთობა. როგორ ჩანს? რამდენიმე არკანი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხები. შემდეგ გადავალ კარიერაზე, ფინანსებზე და ბიზნესზე. შემდეგ ჯანმრთელობაზე. და შეგადაშიფ ჩავეკითხები კიდევ გავრცელებულ შეკითხვებს. პირადი საკითხები როგორ ჩანს? პირადი საკითხები როგორც ეთქობა, თქვენ კამათი მოგივიდათ, მოლოდინის რეჟიმში ხარ, სტაგნაცია, არაფერი არ ვითარდება, ელოდებით ამ პიროვნების ნაბიჯებს, თქვენ ფიქრობთ, რომ თითქოს დასრულდა ეს ურთიერთობა, მოვიდა სამყარო. ნახეთ, მესამე პიროვნებაც კი ჩანს, მესამე პიროვნება როგორც ხელისშემშლელი ფაქტორი ამ ურთიერთობისა. არ იცით როგორ მოიქცეთ, დარეკოთ, არ დარეკოთ, არ გინდათ, რომ პირველმა გადადგათ ნაბიჯი, ნამდვილად ასე ჩანს, არ გინდათ, არადა გულეკცხდებათ ამ ურთიერთობაზე. ეს პიროვნება აქ ჩანს როგორც პაჟი, შეუმდგარი ახალგაზრდა კაცი. შეიძლება ეს ადამიანი ასაკშიც კი იყოს, მაგრამ აი ჩამოუყალიბებელი შეუმდგარი მამაკაცი ჩანს, არასერიოზული. თუმცა მისგან ჩანს, იცით რა, მისგან ჩანს ფლირტი, გრძნობები, მოწონება თქვენს მიმართ. აი, ასე ჩანს. მოწონება თქვენს მიმართ. გადადგავთ ნაბიჯი, გაეხარდება. არ გადადგავთ, სულ ერთია. სულ ერთია, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ თუ არ გადადგავთ ნაბიჯს, არ დაიკარგება. წავა სხვაგან, გაიცნობ სხვას. მორჩა, აი ესე უდგება ამ საკითხს. თუ თქვენ არ გინდათ, სხვას უნდა. აი რაღაც აი ესე არ იწუხებს, არ იტკიებს თავს გესმით, აი ამაზე ფიქრით. ძალიან ისე ცხოვრობს რაღაც აი დღევანდელი დღით. ცხოვრება რასაც აძლევს, რასაც თავაზობს, იმას ღებულობს. არ იქნება, ნუ იქნება. ნერვს არ იშლის არაფერზე. მოდი ვნახოთ ერთი თქვენი სურვილი, რომ რაღაცნაირად ეს ადამიანი მობრუნდეს თქვენკენ. იცით რა, ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ამ პიროვნებაზე, მე სახელი არ ვიცი, მაგრამ პერსონალურად ტაროს გაშლის შემთხვევაში, როცა ვსაუბრობთ ხოლმე თქვენს ახლობელზე, თქვენ შეყვარებულზე, ძალიან ხშირია ასეთი შემთხვევა, რომ დავასრულებთ თუ არა ლაპარაკს, ანდა თვითონ სეანსის დროს, სეანსის მიმდინარეობის დროს რეკავს, უმესიჯებს, ანუ გამოდიან ხაზზე, გესმით? ჩვენი საუბრის დროს. უკვე იმდენად მუშაობს აი ეს ტაროს გაშლა, აი ამ მოვლენებზე. იმდენად მუშაობს. რა პრინციპით? შეგახსენებთ რა პრინციპითაც. რაზედაც ვფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგია. ვიზედაც ვლაპარაკობთ, ვიზედაც ვფიქრობთ, მისკენ მიდის ინფორმაცია და ჩვენ ვიწვევთ იმ ადამიანს, ასე ვთქვათ, ურთიერთობაში. და აი ეს მუშაობს, როცა ჩვენ ვსაუბრობთ ამ კონკრეტულ პიროვნებაზე, ეს პიროვნება ან იმ წუთშივე გამოდის კონტაქტზე, ან საუბრის დასრულების მერე იმავე დღესვე. აი ესე მუშაობს ტარო, საინტერესოა, ხო? ასევე მუშაობს კარიერაზე, ფინანსებზე, ბიზნესზე. ვნახოთ ერთი თქვენი შერიგება, თქვენი ერთად ყოფნა როგორ ჩანს. თქვენი შერიგება, თქვენი ერთად ყოფნა როგორ ჩანს. აქ ჩანს, რომ ეს პიროვნება არ ჩქარობს
ნაბიჯის გადადგმაზე ამჯობინებს დაკვირვებას, ამჯობინებს მოცდას და თითქოს ისვენებს ამ ურთიერთობისგან. გაგვირდებათ, აი ეს არის, გაგვირდებათ. თან ამავე დროს მიაქვს თქვენგან ენერგია, ცოტა არ იყოს ენერგოვამპირიც არის, იმიტომ რომ ძალიან კარგად იცის, რომ თქვენ გეფიქრებათ მასზე, თქვენ გიყვართ ის პიროვნება და ეს სიამოვნებს ამ პიროვნებას, რომ სადღაც მასზე შეყვარებული ქალია. მოსწონს ეს ყველაფერი, აი ამ თამაშში ყოფნა მოსწონს. თვის ბოლომდე როგორ ხედავთ თქვენს ურთიერთობას, ნახოთ. თვის ბოლომდე, არა, ჯერ სანამ ამას შევეკითხები, მოდით ვკითხოთ, თქვენი დუმილი გამოიყვანს თუ არა კონტაქტზე თქვენს პარტნიორს, ნახოთ. თქვენი დუმილი გამოიყვანს თუ არა კონტაქტზე თქვენს პარტნიორს. თქვენი დუმილი გამოიყვანს თუ არა კონტაქტზე თქვენს პარტნიორს, ნახოთ. თქვენ ისე ნერვიულობთ, რომ მე მგონი ვერ შეძლებთ დუმილს. ვერ შეძლებთ, იმიტომ რომ აი ეს დუმილი რაღაცა ისეთ გაურკვევლობაში გაგდებთ, გაურკვევლობაში და ვერ ითმენთ, იცით? გაურკვევლობაში ყოფნას თქვენ ვერ იტანთ ამ პიროვნებასთან. გინდათ რომ დროზე გაარკვიოთ, გამოვიდეს ხაზზე. იქით არის თუ აქეთ არის. გზა, რომელიც უფრო წარმატებული ამ ურთიერთობაში, თქვენ არ ღვევთ თქვენი ნერვიულობით. გინდათ გაჩვენოთ? გზა, რომელიც უფრო წარმატებული ამ ურთიერთობაში, რომელიც უფრო მეტ სიკეთეს მოგიტან და მეტ მშვიდობას, არის პერსპექტივა ყოველ შემთხვევაში, აქ სამიანის კვერთხებია, თქვენ აფუჭებთ თქვენი ნერვიულობით და თქვენი სულსწრაფობით. აფუჭებთ. ამიტომ ტარო გირჩევთ თქვენ, რომ მოითბინოთ, თუ გინდათ რომ კონკრეტულმა პიროვნებამ გადმოდგას ნაბიჯი. მოდით ახლა დავსვათ ასეთი შეკითხვა. თქვენი დუმილით რამდენად არის პერსპექტივა, რომ კონკრეტულმა პიროვნებამ, ჩაფიქრებულმა პიროვნებამ გადმოდგას ნაბიჯი? ნახოთ აბა. კონკრეტულმა პიროვნებამ გადმოდგას ნაბიჯი. კი ბატონო, კონკრეტული პიროვნების ნაბიჯები ჩანს აქ. აქ არის სამიანის მონეტები, სამყარო სხვადასხვაგვარად უნდა ამ ურთიერთობის აღდგენა, ამ ურთიერთობის განახლება. მიუხედავად იმისა, რომ კოშკი გამოჩნდა. კოშკი, ეს არის რღვევა, ეს არის დასასრული, ეს არის ბოლო, გესმით? მაგრამ სამყაროს იმდენად სურს ამ ურთიერთობის განახლება, რომ აბა ვნახოთ შემდეგი ნაბიჯი რა იქნება. მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცა ქალბატონია ჩართული, აი ესეთი ხმალა მოღებული იბრძვის ამ თქვენი პარტნიორისთვის, ხმალა მოღებული, ხმლების დედოფალი ჩანს. ეს პიროვნება თქვენთან მაინც ახლოს არის. აბა რას იცავს ეს პიროვნება? ოთხიანის ხმლები. სხვათაშორის კონკრეტული პიროვნება, რომელიც გასულია თქვენი ცხოვრებიდან და რომელზედაც თქვენც ნერვიულობთ, ისიც ნერვიულობს. ნახეთ, ისიც ნერვიულობს, იმიტომ რომ ურთიერთობის აღდგენა სურს. ესე იგი, ნახეთ რა გამოდის ახლა ორივე მხარეს, თქვენც და მასაც გინდათ ამ ურთიერთობის აღდგენა. და რაც შეეხება მესამე პიროვნებას, რა უნდა გააკეთოს ამ მესამე პიროვნებამ ისეთი, რომ თქვენ შეგიშალოთ თქვენ ორივეს სურვილს აღუდგეს წინ? ვერაფერი, ხო? ვერაფერს ვერ გააკეთებს. ვნახოთ თვის ბოლომდე, როგორ ხედავთ თქვენ ორივეს შერიგებულს. აი ნახეთ, თავდება თქვენ ორივეს დარდი, ორივეს აი ეს ნერვიულობა, რომ თქვენც გინდოდა შერიგება, მასაც უნდოდა შერიგება და ჩახართ, აი შერიგებულები ერთად დგახართ. კიდეც შევეკითხოთ ამასთან დაკავშირებით, ნახეთ როგორ ყვავილებია და როგორი კარგი ის არის. ხო, შერიგება, რა თქმა უნდა, რა გაგრძელება იქნება თქვენს ურთიერთობას, ესეც შევეკითხოთ. გადასარევი გაგრძელება იქნება, თქვენ ჩახართ როგორც იმპერატორი ქალი,
როგორც არ მოგიდგენია თქვენ ამ ქალს ადვილად მიატოვებს მამაკაცი? არა, რა თქმა უნდა, არა. აბა თქვენი ერთად ყოფნისაც შევეკითხოთ და დავასრულოთ ეს საკითხი. რა თქმა უნდა, არის აქ პერსპექტივა, რომ თქვენი იყოთ სულ ერთად. რვიანის კვერცხები ამოვიდა. რვიანის კვერცხები, ნაბიჯები, აქტივობები, აქტივობა თქვენი მისი და ამ ურთიერთობისა სიყვარულის გაფრთხილება. შეინარჩუნებს თქვენს შეგანარჩუნებინებს თქვენს ურთიერთობას და არის პერსპექტივა, რომ დაოჯახდეთ კიდეც, რომელიც უკვე თქვენზეა დამოკიდებული. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა პირად საკითხებთან დაკავშირებით მიმდინარე კვირას. მიმდინარე კვირას ნახოთ ახლა. ახლა ვნახოთ მიმდინარე კვირა და ფინანსური კეთილდღეობა, ვისაც აინტერესებს ეს თემა. ფინანსური გამართლებები და ასე შემდეგ. ნახოთ მიმდინარე კვირა და ფინანსური გამართლება. ნახოთ მიმდინარე კვირას, როგორ ვხედავთ თქვენ ფინანსურ კეთილდღეობას. ორიანის კვერცხებია. აქ ჩანხართ თქვენ თითქოს წარსულში ჩარჩენილი ადამიანი, იმის მაგერად რომ ნაბიჯები გადადგათ და იაქტიუროთ ფინანსებს, უყვარს აქტიურობა, ნაბიჯების გადადგმა, თამამი ნაბიჯების გადადგმა, რისკზე წასვლა. თუ თქვენ წარსულში იყურებით, ასე არ გამოვა. ნახეთ, გაჩერებულია თქვენი ფინანსური მდგომარეობა. შეიძლება რაღაცა მცირედია შემოსავალი, მაგრამ ეს არაფერი, ეს არ დაეტყობა თქვენს ჯიბეს კარგად. ასე ვთქვათ, შემატების თვალსაზრისით ვამბობ. მცირე შემოსავალი. უფრო მომხვეჭელი ხართ, უფრო აგროვებთ თქვენ. რატომ? იმიტომ რომ არ გაქვთ იმდენი შემოსავალი, რომ თქვენ საკუთარ თავს მისცეთ უფლება, რომ აი ის იყიდო, ის იყიდო, ის იყიდო. როცა აქვს ადამიანს კარგი შემოსავალი, მაშინ თამამად ხარჯავთ კიდევაც, ხო? მაგრამ აქ ადამიანი ინახავს რაღაც გარკვეულ თანხას იმისათვის, რომ რაღაცნაირად მოძლიერდეს. თუ დაუშვათ რაღაცისთვის დაჭირდება, ჯანმრთელობის პრობლემა იქნება თუ რაც იქნება, რომ ქონდეს გადანახული. აი ესეთნაირად. არ არის აქ ისეთი შემოსავალი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი ნახოთ. კი ბატონო, აი აქ ჩანს რაღაცა ახალი სიკეთე, ახალი გზა, თითქოს ახალი არხი იხსნება შემოსავლისთვის. შემოსავლის არხი. საბედნიერო, კარგი, კმაყოფილი რომ იქნებით, აი ისეთი. ესე იგი, ფინანსური კეთილდღეობა ამ კვირას ჩანს აი ასეთი. ან ახალი სამსახური, ან ხელფასის მომატება, ნუ რაღაც აი ასეთი. ნახოთ ახლა კიდევ ერთი შეკითხვა დავუსვათ მიმდინარე კვირას, როგორ ვხედავთ? როგორ ვხედავთ? ტარო. მიმდინარე კვირას, როგორ ვხედავთ? ტარო. და ვკითხოთ ახლა ასე. რაც უნდა გადაწყდეს მიმდინარე კვირას? ეს იქნება სასამართლოს საკითხი, ჯანმრთელობის პრობლემა, ოჯახში პრობლემა, ფულის დაბრუნების პრობლემა, ფულის აღების პრობლემა, ნუ რა ვიცი, რაღაცა, რაც არის თქვენი ჩანაფიქრი. აბა ვნახოთ კვირის ბოლოს, ან მიმდინარე კვირას, როგორ ვხედავთ აი ამ პროცესებს. ნახოთ მიმდინარე კვირას, როგორ ჩანს ეს პროცესები. ტუზის თასები ჩანს. ტუზის თასები და პრობლემა რომ ქტოვებთ, აი ეს ჩანს. აგრეთვე რაღაცა ბრძოლა. ბრძოლა რაღაცა საკითხისთვის, ისე რომ თქვენ ჭკუაზე წამოიყვანოთ ეს რაღაცა სიტუაცია. ამისთვის ჩანს თქვენი აქტიურობა. თქვენი აქტიურობა და სხვათაშორის ემოციური აქტიურობა. აბა კვირის ბოლოს თქვენი კმაყოფილება. ო, როგორი ბრძოლა ჩანს მართლაც. ამოვიდა პაჟის ხმლები, ამოვიდა რაინდის ხმლები. მოკლედ იბრძვით რაღაცა საკითხისთვის, რაღაცა თქვენი, აი რაც თქვენია, რაც გეკუთვნით თქვენ. ამასთან დაკავშირებით ჩანს ენერგიის ხარჯვა, ემოციების სახით, ფიქრის სახით. ფიქრობთ ემოციური განწყობა იმ რაღაცა საკითხის, არ ვიცი, რაღაც შეიძლება ჯანმრთელობა იყოს, შეიძლება სასამართლო პროცესი იყოს, შეიძლება
სამსახურის საკითხი იყოს. ნახოთ ეს ყველაფერი როგორ დასრულდება. 1 2 3 არის არებად. აი ნახეთ ახლა პროგრამაში ეთქა ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო. ნახეთ. ნახეთ როგორი სამი არკანი ამოვიდა. კვირის ბოლოს როგორ ხედავთ? იმპერატორი ქალი დასრულება ამ პროცესის რაღაც აი ამ მღელვარე პროცესის და ამოვიდა მზე. ყველაზე ბედნიერი არკანი ტაროში 78 არკანის კან შედგება ტარო და ნახეთ როგორი არკანი ამოვიდა მზე. დიდი ბედნიერება, დიდი კმაყოფილება, დიდი პოზიტიური ენერგიები. კვირის ბოლოს თქვენ ჩანხართ, როგორც აი ბევრი, ბევრი უმრავლესობა პრობლემის მოგვარებაში, მოწესრიგებაში, პოზიტივში, კმაყოფილებაში, გამარჯვების შეგრძნებით. აი ესეთი ჩანხართ, აი ესეთი განწყობით კვირის ბოლოს. მშვენიერია, ხო? აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა ჩემო მეგობრებო თქვენთვის. მიმდინარე კვირის პროგნოზი. აი ესე. მომავალ შეხვედრამდე გისურვებთ ბედნიერებას და კარგად ყოფნას. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლია დამირეკოთ, ჩავუსხდეთ, შევეკითხოთ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის შეწევნას. მომავალ შეხვედრამდე.